Ruyanis pirveli stomari Tina Tinkhidasheli tavdotsvis qopili ministri Respublikuri partiis majoritaruli deputatobis kandidati Zestafonis olkhshi. Saomshidobisa khaboton Tina, madloba gadatsemashi monatsileobistvis. Am dronde rats me am studiashi tkuentan tkueni partiis tsevrebtan svadasva dros shekitqvebi mkonia Bidzina Ivanishvilis personastan dakavshirebit shenishnuli maqs mets da albat auditoriasats rom Respublikuri partiis liderebi eridebodit kholme mis person ნალურ კრიტიკას პირადად მასზე თავდასხმას. მე მაინტერესებს მოგიწევთ თუ არა ახლა უკვე ეს ვინაიდან დღეს მან თქვენი მისამართით განსაკუთრებულად კრიტიკული მოსაზრებები გამოთქვა და თუ კი ასე აღიქვით საერთოდ თავდასხმასაც ჰქონდა ადგილი. მოგესალმებით ნინო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა ეთერისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. სამწუხაროდ თბილისში რომ არ ხარ კანდიდატი, იშვიათად გიწევს ეთერში ყოფნა და ამიტომ განსაკუთრებით მადლობას გიხდით ტელეკომპანია პირველს რომ მუდმივად მაძლევთ შესაძლებლობას ჩვენ სამომრჩეველს. არა, მე არავის თავდასხმას არ ვაპირებ, რა თქმა უნდა, მე ვრჩები ერთგული იმ დებულების, რომელიც მრავალჯერ მითხავს და ეხლაც გავიმეორებ, თქვენ ჩემგან ვერასოდეს ვერ მოისმენთ ვერანაირ თავდასხმას ბიძინა ივანიშვილზე. მე არ მგონია, რომ ეს ვინმეს ღირსებას მატებდეს, მაგრამ რა თქმა უნდა, როდესაც არის კონკრეტული უსაფუძვლო, აბსოლუტურად უსაფუძვლო ხაზს უსვავ ბრალდებები, ამ ბრალდებებზე პასუხი იქნება. არავითარ შემთხვევაში არ იქნება პირადი თავდასხმები. მე არ ვაპირებ არავის პირადად შეურაცხყოფას, მაგრამ რა თქმა უნდა, პასუხის გაცემას ვაპირებ. ძალიან სამწუხაროა ის, რაც ჩვენ დღეს მოვისმინეთ, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს ბიძინა ივანიშვილი ალაპარაკდა ასავალ-დასავალის ენით, როდესაც ის საუბრობდა ერთის მხრივ ამაზე, რომ თურმე რესპუბლიკელებს ილია ჭავჭავაძესთან პრობლემა აქვთ და შემდეგ ამბობდა, რომ რაღაც დამპყრობელზე საუბარზე პრობლემა ჰქონდა, თუ და დამპყრობელს ვერ ეძახდნენო. ეს არის ჭორები, რომელსაც წლების განმავლობაში ავრცელებდნენ სწორედ ასავალ-დასავალი და მსგავსი ტიპის გამოცემები და დღეს ყოფილი პრემიერი მოგვევლინა ამ ჭორების. ქალბატონ თინა, რატომ გაგიკვირდათ ეს? მე მაინტერესებს, აი ხომ მინდა ჩაგი დაგისვათ ერთ შეკითხვა. ივანიშვილმა თავისი გამოჩენისთანავე თქვა, რომ მას უყვარს ასავალ-დასავალი. თუ კითხულობს ის ამ გაზეთს და თუ ენდობა მას, მაშინ ძალიან ლოგიკური დასკვნები გამოუტანია. ეს დღევანდელი ინფორმაცია თქვა თუ ის არ არის? ესე არ არის ნამდვილად, იმიტომ რომ ბიძნა ივანიშვილმა თავისი გამოჩენის თანავე გამოაქვეყნა ის ორი წერილი, რომელიც გამოაქვეყნა 2011 წლის ოქტომბერში. ეს იყო მთავარი მნიშვნელოვანი განმსაზღვრელი იმ პარტნიორობის, რომელიც ჩვენ შორის არსებობდა. ორი წერილი, სადაც ისაუბრობდა დემოკრატიის აუცილებლობაზე, სადაც მან პარტნიორად პირველ, ნომერ პირველ პარტნიორად დაასახელა რესპუბლიკელები, სადაც მან თქვა, რომ რესპუბლიკელები იყვნენ ყველაზე უფრო თანმიმდევრული პოლიტიკური ძალა, ძალა, რომელსაც აქვს პოლიტიკური კულტურის მაღალი ხარისხი, პოლიტიკური პარტია, რომელსაც აქვს პარტიული გამოცდილების და ქვეყნის მშენებლობის დიდი ისტორია და გამოცდილება და კიდევ ძალიან ბევრი სხვა სიტყვები თქვა იმ წერილში. გარდა იმისა, რომ იქ იმ წერილში ისაუბრობდა რესპუბლიკელებზე, ის ასევე იძლეოდა რამოდენიმე უმნიშვნელოვანეს თეზას ქვეყნის განვითარებისთვის. მე არ დამავიწყდება მაგალითად თქვენთან ეთერი, თქვენთან მისი პირველი ინტერვიუ, როდესაც ის საუბრობდა ტოლერანტობაზე, საუბრობდა თანასწორობაზე, მიუხედავად რელიგიური კუთვნილებისა ადამიანების, ალბათ თქვენს გემახსოვრებათ ის ეთერი, როდესაც ის საუბრობდა დემოკრატიაზე, სახელმწიფო ინსტიტუტების მნიშვნელობაზე, როდესაც ის საუბრობდა იმაზე, რომ ერთპარტიული მართლობა იყო ყველაზე დიდი დამღუპველი ჩვენი ქვეყნისთვის და ერთი ბელადის გარშემო დამწკრივებული პოლიტიკური ძალები და სახელმწიფო ინსტიტუტები იყო ქვეყნისთვის ყველაზე დიდი ბოლოტება. ეს არის, რაზეც საუბრობდა ივანიშვილი 2011 წელს. ეს იყო ბრძოლა, რომელშიც ჩვენ დაგვიძახა და ეს იყო ბრძოლა, სადაც ჩვენ მის გვერდში დავდექით, ზუსტად ისე, როგორც ყოველთვის რესპუბლიკური პარტიის არსებობის თითქმის 40 წლის განმავლობაში ამ პარტიის ლიდერები, სხვადასხვა დროს მისი რიგითი წევრები, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა პერიოდში ბრძოლა შეერთებოდნენ და ამ ბრძოლაში ყოველთვის იმარჯვებდნენ ხოლმე. ამიტომ იყო ჩემთვის ძალიან შემაშფოთებელი მისი დღევანდელი განცხადებები, განსაკუთრებით მეორე ნაწილი, როდესაც ის, მე ვიცი, რაზეც საუბრობდა, ის საუბრობდა აზიზე ის მეჩეთზე. სხვათა შორის ეს ცოტა
ساساتيلوت كي قاموا بيدا إميتهم رم سولرتي كوريستين قاسولو شبات ما عند قارو مستهواد قدا يخدي دا فول سام متشتي ساساشن بلاد باتومشي تدغيس رеспوبليكا لبي كعو كريتيكا إم بوزيتيستويس روميليتس شون كارتولي مسلمة بيس تاناس أوروبيس كارتولي مسلمة بيس ريليجيوري وفلاوي بيس داتسويس كوندا تلبيس دان نولو باشي دا قاكس تغيسات ساميتهم يخو تشم تويس شمش بتبلي مي بيرو بيتات ميزغوان دل قامو سلاس وتصدى رم خطيت لستاوزة بيدينا يواني شولما دا مارتس خاوري اتاس ترتمتيت لس بيدينا يواني شولي როგორც ჩანს ეგზისტენციალური გამოცდის წინაშე იდგა და მან მოუგო ბრძოლა იმ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც 2011 წელს ნაციონალურ მოძრაობას და იმ რეჟიმს ომი გამოუცხადა. და ეს რა თქმა უნდა ჩემთვის ძალიან სამწუხაროა. ქავატონ თინა, მე რამდენიმე კვირის წინ დავით უსუფაშვილსაც ვკითხე ამ სტუდიაში, რამ გამოიწვია თქვენი გზების გაყრათქო. ჩემი შეკითხვა უფრო ფორმულირებული იყო შემდეგნაირად, რომ გარკვეულწილად ხომ არ დაკომპლექსდა ივანიშვილი იმით, რომ და მისი გუნდის წევრებით, რომ განსაკუთრებულად ინტელექტუალურ შემადგენლობად მოიაზრებით ამომრჩეველში, თუნდაც არ ვიცი 1%-ია, 5-ია თუ რამდენია თქვენ ამომრჩეველში რესპუბლიკელები. მოდით ნახოთ რა უპასუხა ამ შეკითხვაზე დავით უსუფაშვილმა და შემდეგ მინდა რომ დაგიბრუნდეთ დაახლოებით მსგავსი შეკითხვით. კი ბატონო. კომპლექსი თქვენ ბიზნესმენშულსაც გაუჩინეთ, როგორ ფიქრობთ? კომპლექსი ბიზნესმენში მე გაუჩინე? რესპუბლიკელებმა, რომ თქვენ ოლიმპზე ხართ და ყველა დანარჩენი მათ შორის ისიც, როგორც კოალიციის ლიდერი თქვენს ქვემოთ არის. თუნდაც ინტელექტუალური რესურსი თქვენ გაუჩინეთ მასაც? ნუ ახლა ივანიშვილთან ბევრი პრეტენზია შეიძლება ჰქონდეს ადამიანს, მაგრამ ის რომ მას თავის თავზე რამე არაადეკვატურად დაბალი წარმოდგენა აქვს, ეხლა ასეთ პრეტენზიას უმწაუყენებთ, რომ არა, ეს ხო შეკითხვაა, ხო შეკითხვაა. არა, ხო, მესმის, მაგრამ მე პასუხობთ, რომ მე არ ამგონია, რომ ივანიშვილი თვლიდეს, რომ ვინმეზე ნაკლებია, იმიტომ რომ არ არის არანაირად ნაკლები და ინტელექტუალურ საუბრებში და ძალიან ბევრ საუბრებში ძალიან ბევრი საინტერესო ისინი ქონია პაექრობებიც და ისინი. ქალბატონ თინა, აი დღევანდელი ამ გამონათქვამის შემდეგ განათლებულობით დამძიმებული თავები, თქვენ შეგიძლიათ აღიაროთ, რომ სწორედ წინა საარჩევნო პროცესში რესპუბლიკელების მიმართ დამძიმებული გარემო ოცნების მხრიდან და მისი ლიდერის ივანიშვილის მხრიდან სწორედ აი ამ განათლებულობით დამძიმებამ გამოიწვია, ეს დაამძიმა სწორედ აი ამ შესაძლოა ვთქვათ კომპლექსმაც, რომელიც თქვენ მაინც როგორც ჩანს გაუჩინეთ ოცნებას? არა, რა თქმა უნდა. ესე არ იყო, მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცი, ახლა ამაზე უკვე ძალიან მიჭირს სერიოზულად ლაპარაკი, საქართველოში ეს პირველად არ მოხდა სხვათა შორის, როდესაც განათლებული ადამიანი უარყოფით კონტექსტშია მოხსენიებული, მაგრამ ნუ არავშავს, ახლა ეს ჩვენი პრობლემა არ არის. ვისურვებდი, რომ ძალიან ბევრი იმაზე უფრო მეტი განათლებული ადამიანი იყოს ქვეყანაში და განათლებით დამძიმებული, ვიდრე კრიმინალით დამძიმებული ან რაიმე სხვა რამით დამძიმებული ჩვენს ქვეყანაში და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასეა და განათლებული და გონიერი ადამიანები ჭარბობენ საქართველოში. მაგრამ მე ესე არ ვუყურებ, რომ ეს იყო მთავარი მიზეზი. მთავარი მიზეზი სხვა რამე იყო. მე ფიგურალურად ბევრი თეორიები რომ არ ვილაპარაკოთ, ორი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ იმ მთავარი განსხვავების, რომელიც ჩვენ შორის თანდათანობით ჩდებოდა და ნაპრალის, რომელიც ამ ორ პარტიას შორის თანდათანობით რჩებოდა. პირველს პირობითად შეგვიძლია კორცხალის ინციდენტი დავარქვათ. კორცხალის ინციდენტის დროს მოგიხსენებათ, ნუ აღარ მოყვები ხა მას, იცის ყველა მაყურებელმა, იცის ამ ამბის შესახებ. ჩვენ ძალიან ბევრი დაპირება მოვისმენთ იმის თაობაზე, მათ შორის პრემიერ-მინისტრის მგზნებარე გამოსვლები, რომ აუცილებლად დაიჯერებოდნენ დამნაშავე პირები, თუმცა ამ წუთის მდგომარეობით ერთადერთი გადაწყვეტილება, რომელიც მიღებულია, ეს არის ყოფილი თავდაცვის მინისტრის თინა ხიდაშელის გადაწყვეტილება, რომელმაც შეარაღებული ძალებიდან დაითხოვა ამ ინციდენტის ერთ-ერთი მონაწილე. მე ვერაფერს ვერ გავაკეთებდი, ჩემი ადმინისტრაციული ფუნქციები აქ ჩერდებოდა, რომ მე გამომეხატა ჩემი პოლიტიკური ნება დამოკიდებულება მსგავსი ტიპის ძალების. ამაზე თქვენ ქონდათ ნეგატიური გამოხმაურება, ქალბატონ თინა? თქვენ არ გინახავთ? კი, მეორე მაგალითსაც გეტყვით და შემდეგ უკვე მოვაყოლებ იმ დასკვნიციანდებას, რაც გამოხმაურებებს ეხება. და ეს ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია და მეორე ამბავი ეს იყო, როდესაც მე კაბელების საქმეზე გასამართლებული ვიჭები აღვადგინე სამსახურში. კი, ორივე შემთხვევაში იყო ძალიან ბევრი პრეტენზია. ორივე შემთხვევაში იყო საკმაოდ უკმეხი საუბრები. მისი მხრიდან და მისი შეგვიძლია დავიკონკრეტოთ თავარი ნაპრალები, სწორედ ასეთი. ბატონო, მისი მხრიდან და ვისგან იყო ეს საყდურები და მძიმე საუბრები, თუ შეგიძლიათ დაგვიკონკრეტოთ? ვისაც არ ეზარებოდა. ვისაც არ ეზარებოდა ქართული ოცნების მხრიდან, ვისაც არ ეზარებოდა და ვინც ყოფილი პრემიერის მხრიდანაც
ماتشوريس بريميريس مخريدانات قوفيلي بريميريس مخريدانات ديخ ماشي قوفيلي بريميريس مخريدان دا امجرات موكمدي بريميريس مخريدا მესამე ამბავი შემიძლია გავიხსენო, რომელიც უფრო ფუნდამენტურ ღირებულებებზე გადის და ეს უკვე თელმა საზოგადოებამ პირდაპირ ეთერში ნახა, როდესაც მე ჯარში სავალდებულო გაწვევა გავაუქმე, ყველამ ნახეთ უკვე ტელეკამერებიდან გადმოღრილი პრეტენზიები და შეურაცხყოფელი გამოსვლები ჩემს წინააღმდეგ. და ეს არის ჩვენ შორის თავარი სხვაობა. ჩვენ ვიძახით რესპუბლიკელები, რომ ჩვენთვის თავარი ღირებულება არის ადამიანის თავისუფლება, ადამიანის თავისუფალი არჩევანი, სახელმწიფოს მხრიდან ღირსეული მოპყრობა ყოველი მოქალაქის, ჩვენი ქვეყნის ყოველი შვილის. მათი დამოკიდებულება ის არის, როგორც აი ფიგურალურად ირაკლი სესიაშვილი როგორც ამბობს, რომ დიდი ამბავი შვიდლარად მონებად წავიყვანოთ 18-19 წლის ბიჭები. ჩვენ შორის ეს ნაპრალი თანდათანობით ჩნდებოდა. თავარი პრობლემა სწორედ ამაში იყო, როდესაც ჩვენ დაუპირისპირდით სუს წლების წინ, 2-3 წლის უკან, როდესაც ჩვენ დაუპირისპირდით მოსვენების რეჟიმს, როდესაც ჩვენ დაუპირისპირდით ინფორმალურ ინსტიტუციონალური ცვლილებების არ განხორციელებას და უარყოფას, რითიც მოვედით ხელისუფლებაში იგივე უშიშროების სამსახურებთან და პოლიციურ სამსახურებთან დაკავშირებით, პროკურატურასთან დაკავშირებით, საკონსტიტუციო სასამართლოს კანონმდებლობაზე. ეს სრულიად ნათელი იყო ალბათ ჩემი აზრით ამ თვეების წლების განმავლობაში, რომ ეს მომენტი აუცილებლად დადგებოდა. აქ საქმე იმაში იყო, გიორგი კვირიკაშვილს როდემდე გაუძლებდა ნერვები, რომ დარჩენილიყო იმ ღირებულებების ერთგული, რომელიც მან პრემიერა დამტკიცების დროს გამოაცხადა, თუ არ გაუძლებდა ნერვები, აღარ ეყოფოდა ნერვები საკუთარ პარტიასთან ბრძოლაში და ამ ბრძოლას ჩაბარდებოდა. ის სამწუხაროდ ჩაბარდა ამ ბრძოლას და ამ ჩემი სიტყვების დასტურად ყველაზე მარტივი ტესტი, რომელიც ნებისმიერმა ჟურნალისტმა შეგიძლია ჩაატაროთ, ეს არის გიორგი კვირიკაშვილის დამტკიცება საქართველოს პრემიერ-მინისტრად, როდესაც ის კითხვებზე პასუხობდა. მე მაშინ ფეისბუქზე პოსტიც კი დავწერე, ძალიან პოპულარული იყო მაშინ ბევრმა ჟურნალისტმა მკითხა ამაზე. მისი პასუხებიდან გამომდინარე, რომ ჩვენი პრემიერი პელეა მეთქი, იმიტომ რომ ყველა კითხვაზე მისი პასუხი უკლებლივ ყველა კითხვაზე იყო სწორი. ეხა ჩავატაროთ ტესტი იმ პასუხებიდან, რომელი შესრულდა იმ დანაპირებებიდან, რომელიც მაშინ მან უკვე არსებულ პრობლემებთან, ჩვენი ხელისუფლების დროს შექმნილ პრობლემებთან დაკავშირებით გასცა, რომელი შესრულდა. მაგალითად, მე მახსოვს, რომ მას კითხეს გურიის გუბერნატორის მონაწილეობის შესახებ, ბავშვებს რომ აყურებინებდნენ აი ცნობილ ვიდეოებს ამ საქმეში და მან პირობა დადო საქართველოს პარლამენტში, რომ ის აუცილებლად დაინტერესდებოდა ამ საქმით და თუ ეს დადასტურდებოდა, ეს ადამიანი თანამდებობაზე არ დარჩებოდა. გამახსენეთ, როდის მოხდა, რომ ის ამით დაინტერესდა, გაარკვია, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ვიდეო კადრებზე არის აღმოჩენილი და რთული არ იქნებოდა ამის გარკვევა და შემდეგ რა პასუხისგებლობა დაეკისრა გურიის გუბერნატორს და ეს სია ძალიან გრძელია, შემიძლია ბევრი მაგალითი გავიხსენო მისი იმ გამოსვლიდან, მაგრამ თქვენ ეს ვიდეო არქივში გექნებათ. ამოიღეთ საუკეთესო ტესტი იმის, რომ გიორგი კვირიკაშვილი ჩაბარდა საკუთარ პარტიას და იმ ადამიანებს იმ პარტიაში, რომელიც აბსოლუტურად სხვა ღირებულების მატარებლები არიან, ამის საუკეთესო ტესტი სწორედ ეს. თავიდან თინა. რა დაპირებებით მოვიდა ის და სადავართ დღეს, როდესაც ბიძინა ივანიშვილი ორ გამოსვლას უძღვნის ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ ხალხს აფრთხილებს საფრთხის შესახებ, რომ აი ნაციონალები დაბრუნდებიან, ყველაზე უფრო ცინიკური ეს ნაწილია. იმიტომ რომ ჩვენ ნაციონალური მოძრაობა ერთად 2012 წელს დავასრულეთ, ერთად დავამარცხეთ და გავისტუმრეთ სახელისუფლებო მმართველობიდან. 2016 წელს საქართველოს სხვა ტიპის საკითხები უნდა ზგომოდა, უკეთესი საქართველოს შენების ამოცანები უნდა ზგომოდა და არა 2012 წლამდელ ფანტომებთან ბრძოლის ამოცანები. დღეს რეალურად, რასაც გვთავაზობს ქართული ოცნება, ადამიანები, რომლებთან ერთადაც ჩვენ 2012 წლის ბრძოლა გამოვიარეთ, რა არის ძალიან მარტივ სიტყვებში რომ ავხსნათ, ბიძინა ივანიშვილი დღეს იძახდა დავით უსუფაშვილზე, რომ რაღაცები არ აკმაყოფილებს მასთან დაკავშირებით, მაგრამ ის ეწევა საარჩევნო კამპანიას ყობან არჩემაშვილის სასარგებლოდ. ადამიანის, რომელმაც ჩვენს ქვეყანაში წამება, როგორც ასეთი წამების ინსტიტუციონალიზაცია მოახდინა, ზუსტად კობან არჩემაშვილის დროს ცვიოდნენ პოლიციის განყოფილებებიდან, სხვადასხვა სართულებიდან პატიმრები. ის ეწევა საარჩევნო კამპანიას რუსთავში მაჟორიტარობის კანდიდატის, რომელიც შევარდნაძის მმართველობის ბოლო წლებში იყო ციხეების უფროსი და მე პირადად მაშინ, როგორც უფლება დამცველს, სარდაფებიდან ამომყავდა ნაწამები პატიმრების სწორედ მისი იქ უფროსობის დროს. ეს არის კაცი, რომელიც რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში
საუბრობ და აღმატებულ ტონალობაში ქურდული სამყაროს შესახებ, ქურდული სამყაროს წესების შესახებ, ეს ყველაფერი ინტერნეტში შეგიძლიათ მოიძიოთ და ვისაც აინტერესებს ყველა შეუძლია რომ ნახოს ბატონი პაატა მხეიძის მაშინდელი ინტერვიუ ქურდული სამყაროს შესახებ რადიო თავისუფლებისთვის, სადაც ის კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ აღმატებულ ხარისხში ლაპარაკობს ქურდული სამყაროს წესების თაობაზე. ქაბატონ თინა, ჩვენ არ დაგვრჩა ბევრი დრო. ოქრიაშვილის კამპანიას დავასრულე, ბოლო მაგალითი მომხავს, კახა ოქრიაშვილის კამპანიას ეწევა, რომელიც ერთი აფინანსებდა მიხელ სააკაშვილს ზუსტად იმ ბოროტებისთვის, რასაც ის იმ წლების განმავლობაში ჩადიოდა და მეორე, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ქართული ხალხის გაღარიბების, წამლის მაღალი ფასების, სავადმყოფოების, ფარმაცევტიული ბიზნესის და აფთიაქების ბიზნესის მონოპოლიის. ამ ადამიანების საარჩევნო კამპანიას ეწევა. დღეს გიორგი კვირიკაშვილის გუნდია ეს ადამიანები, გიორგი კვირიკაშვილის არჩევანი არიან ეს ადამიანები, თამუნა ჩუგოშვილი ამ ადამიანების გვერდში დგას და მათთან ერთად გვპირდება ჩვენ უკეთეს საქართველოს და ამ ადამიანების საარჩევნო კამპანიას ეწევა ბიძინა ივანიშვილი. ახლა რა საფრთხეზე ვლაპარაკობთ? თუკი ის ოცნებები, რომელიც დღეს ქართულ ოცნებას აქვს, ასრულდება, ისინი წარმატებით თვითონ დააბრუნებენ ნაციონალურ მოძრაობას და კიდევ უფრო უარესი შევარდნაძის ხელისუფლებას საქართველოს მმართველობაში. ამიტომ ყველაზე მთავარი ამოცანა ეს არის და დღეს ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. ორი ხა ვინ გაბრაზებულმა რა თქვა, ეს ნაკლებად მნიშვნელოვანი და ნაკლებად საინტერესოა. ბიძინა ივანიშვილი არ მოდის საქართველოს ხელისუფლებაში. ის არაპირებს არანაირი თანამდებობის დაკავებას და შესაბამისად არანაირი პასუხისგებლობის აღებას ამ ქვეყნის წინაშე. მე მაინტერესებს გიორგი კვირიკაშვილი, ქვეყნის პრემიერი, რომლის თავრობაშიც მე ვიყავი და რომელმაც მე გამწია და კობან არჩემაშვილი მოწია. აი ეს მაინტერესებს ქართული ხალხის პასუხი ამას. ქაბატონ თინა, მე დღეს არა მხოლოდ მე აუდიტორიამ შენიშნა რომ რაღაც ესეთი შედარებითი დახასიათება გააკეთა კვირიკაშვილის და უსუფაშვილის ივანიშვილმა. აი მოკლე ამონარიდი მინდა ჩვენს აუდიტორიას გავაცნო. კვირიკაშვილმა მოკლე დროში აჩვენა რომ არის ძალიან მაგარი დიპლომატი, მთელ ევროპას და ამერიკას შეაყვარა თავი, როდესაც ის იყო საგარეო საქმეთა მინისტრი. რამდენიმე თვის განმავლობაში საოცრად გამოცდილი მენეჯერი და უპატიოსნესი კაცია, უნდა ნახოთ ერთი მანქანით გადაადგილდება ძირითადად რეგიონებში და ასე შემდეგ. ამის შემდეგ ის ამბობს, როდესაც უსუფაშვილი ამბობს, ის არის ყველაფერი, უსუფაშვილს არ აქვს არც ერთი მსგავსი თვისება, რაც კვირიკაშვილის შემთხვევაში ჩამოვთვალე. და ფინალი აქვს ამას ასეთი, როდესაც არაფორმალურ მართველობას მახსენებენ, როგორც ჩანს ეს ახსოვს ძალიან კარგად უსუფაშვილმა, რაც თქვა ივანიშვილს, სტანდარტებს ინარჩუნებენ, რაც ვერ გაიგო უსუფაშვილმა, რასაც თვითონ ვერ ახერხებს, ქართული ოცნება კვირიკაშვილის მეთაურობით ახერხებს, ის ინარჩუნებს იმ სტანდარტებს მართვაში. როგორ ფიქრობთ, ასე რატომ სვამს საკითხს 1%-იანი პარტიის ლიდერისა და თავისი მაღალ რეიტინგული გუნდის ლიდერის შედარებისას, რატომ ჩდება ესეთი ტიპის დახასიათება? ივანიშვილის შეფასებით. მისი შეფასებით დავაყოლოთ ხოლმე. დიახ, მისი შეფასებით. დიახ, მე აქ ჩემი აზრით პასუხი ძალიან მარტივია, იმიტომ რომ რეალურად დღეს ჩვენს ქვეყანაში თუ ვისაუბრებთ პოლიტიკური ლიდერების, პოლიტიკური გუნდის ლიდერების კონკურენციაზე რეალურ ცხოვრებაში, ეს ამ ორი ადამიანის კონკურენცია, ეს არის გიორგი კვირიკაშვილის და დავით უსუფაშვილის კონკურენცია. ორი სახელმწიფო მაღალი თანამდებობის პირი, რომელიც ქვეყნის მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობის აზრით და ყველა გამოკითხვაში ესეა, გარდა რა თქმა უნდა ამ ბოლო დროს ტელეკომპანია იმედის საოცარი გამოკითხვის, როდესაც ჩამონათვალში კი არ შეიტანეს დავით უსუფაშვილის გვარი, გამორჩათ ეთყობა, რომ პარლამენტის თავმჯდომარე და ერთ-ერთი პოლიტიკური სუბიექტის არჩევნო კამპანიის ლიდერი არსებობს ასეთი გვარით და სახელით. ყველა სხვა გამოკითხვაში ეს ორი ადამიანი პირველ მეორე ადგილებს ინაწილებენ. ძალიან კარგად იცის ბიძინა ივანიშვილმა დავით უსუფაშვილის ფასი. შესაძლოა ყველაზე მეტად ვიდრე სხვა ვინმე ამ ქვეყანაში. ამიტომ მე არ გამკვირვებია მისი თავდასხმა დღეს დათოზე. ეს ნორმალურია, ეს ადამიანი კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტის საარჩევნო კამპანიას ეწევა და შესაბამისად, რაც მის ძალებშია, ყველაზე უფრო რეალური კონკურენტის დისკრედიტაცია უნდა მოახდინოს. ოღონდ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ქართულ ჟურნალისტებს, რომლებსაც უყვართ ხოლმე ციტატების მოყვანა, გაახსენდებათ მისი ყველა წინა შეფასებები დათოსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ისინი რადიკალურად განსხვავდება იმისგან, რაც ჩვენ დღეს მოვისმინეთ. დიახ, ჩვენ ამ შეკითხვებს დაუსვამთ აუცილებლად ოცნების წარმომადგენელს, რომელიც ჩვენთან ეთერში იქნება, თუმცა აი ციტატებთან დაკავშირებით განსაზღვრელია, არამედ იმიტომ რომ თავისთავად მნიშვნელოვანია. მინდა რომ მკითხოთ, თუ შეიძლება დაგვიზუსტოთ ილია ჭავჭავაძესთან მიმართება
რესპუბლიკური პარტიის, საიდან მოდის ეს საკითხი და რას ფიქრობ ზოგადად ილია ჭავჭავაძის ღვაწლზე ამ ქვეყანაში თუ მის სხვადასხვა მიმართულებით ნამუშევარზე თუ შეიძლება რომ გვითხრათ. ილია ჭავჭავაძესთან დაკავშირებით რესპუბლიკური პარტიის პოზიცია არის ყველაზე უფრო მარტივად გასაგები და აღსაქმელი. ჩვენ ლიბერალური პარტია ვართ და ილიას ედავებოდნენ ცნობილი ტექსტ ლექსიდან ფრაზას გავიხსენებ ეს ლიბერალი ბურთივით მრგვალიო როდესაც სწორედ ამის გამო აკრიტიკებდნენ ეს პარტია არის ერთადერთი პარტია საქართველოში რომელიც ილია ჭავჭავაძის იდეოლოგიით არის შექმნილი მისი მიმდევარია და სწორედ იმ ლიბერალური პრინციპების მატარებელია რის გამოც მოკლეს ილია არავინ ქართულ პოლიტიკურ სპექტრში 500 პარტიაა საქართველოში არავინ რესპუბლიკელების გარდა არ აცხადებს რომ მას აქვს ლიბერალური ღირებულებები და არის ლიბერალიზმის მიმდევარი. ეს არის ერთადერთი პარტია და ის იყო ერთადერთი ქართველი საზოგადო მოღვაწე რომელიც აცხადებდა რომ იყო ლიბერალი. ამიტომ რესპუბლიკელების დამოკიდებულება ილია ჭავჭავაძესთან დღესავით ნათელია. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველოში დიდი ხნის განმავლობაში სხვადასხვა ტიპის ჭორის მანქანა მუშაობდა და ჩემთან სამწუხაროდ ბიძინა ივანიშვილიც ამ ჭორაობის მსხვერპლი აღმოჩნდა. მე მაინც მჯერა, რომ ის ამის მსხვერპლი აღმოჩნდა და არაფერი ამის უკან სხვა არ არის გარდა იმისა, რომ მე ვიცი ადამიანები, რომლებსაც მასთან პერიოდულად სხვადასხვა ხმები მიქონდათ, მე დიდი ხანი მიწავდა ხოლმე არგუმენტებით, ფრაზებით, გაზეთიდან ამონაჭრებით, სატელევიზიო ვიდეოებით, იმის დამტკიცება, რომ სინამდვილეში სხვა რამე ითქვა და მე მშვიდად ვასრულებდით ხოლმე საუბარს. ეხლა მას ამას რა თქმა უნდა აღარავინ არეუბნებოდა, შესაბამისად მხოლოდ იმ ტყუილს ეუბნებიან, რომელიც მის რამოდენიმე მრჩეველს ქმედითად ახასიათებდა ხოლმე ამ ხნის განმავლობაში. სხვა შორის ავასანი ამაც ჭორები ახსენა დღეს, როდესაც გააკეთა განცხადება ივანიშვილი ის პასუხა თქვა რომ ჭორებს და ენის მიტან მოტანას ის ვერ გაცდაო რაღაცნაირად თანხვედრაშია თქვენი პარტიების გამოხმაურებები და ფინალში ნაციონალური მოძრაობის მიმართ გაკეთებული ერთად გაქვს ნანახი ეს ამბავი ერთად გაქვს ნანახი ეს ამბავი როგორ მუშაობდა ესეთი თემები ჭორაობა ჩვენ ერთად გვაქვს ნანახი ჯერ კიდევ 2011 წლიდან მოყოლებული როდესაც პერიოდულად გვიწევდა ამ ჭორებთან ბრძოლა, მაშინ ჩვენი ქვიყავით და ამიტომ ადვილად ვამარცხებდით ჭორიკნებს, მაგრამ ეხა ჩვენი ქაღარ ვართ და შესაბამისად ის მარტოა ჭორიკნებთან დარჩენილი. და ივანიშვილის ვერსია იმასთან დაკავშირებით, რომ სააკაშვილის მთავრობის აყირავება სურს და დღეს თამარ ჩუგოშვილი ახსენეთ თქვენ მრავალი წლის განმავლობაში თქვენი თანამოაზრე, თქვენი ერთ-ერთი მემკვიდრე აიას ხელმძღვანელის პოზიციაზე, დღეს მანაც დაადასტურა, რომ ნაციონალური მოძრაობა ამზადებს პროვოკაციებს და ამზადებს მზადდება ჯგუფები, რომლებიც უნდა შეიჭრან საარჩევნო კამპანიებისას და გაართულონ სიტუაცია. გაიზიარებდით ამ ინფორმაციას, გააქვთ თქვენ მსგავსი ცნობები? კიდევ თავდაცვის მინისტრის პოზიციაზე იყავით ცოტა ხნის წინ და შესაძლოა ასეთი მსგავს თემების საქმის კურსში თქვენც იყოთ. მე თავდაცვის მინისტრი ვიყავი და არავიშროების მინისტრი, ამიტომ მე ბუნებრივია რომ ასეთ ინფორმაციას არ ვფლობდი, არასოდეს ასეთ თემებზე საუბარი არ ყოფილა ჩემი თანდასწრებით. მე არ ვიცი რას გეგმავს ნაციონალური მოძრაობა, ეს იმ ტიპის პარტია რომლისგანაც საერთოდ არასოდეს არაფერი არ გამიკვირდება და არც არასოდეს არაფერი მიკვირდა, მათ შორის იმ დროში როდესაც იმ ადამიანების უდიდესი უმრავლესობა, ვინც დღეს ქართულ ოცნებას წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობის დროშებით და მიშა მაგარიას სიმღერით ადიოდნენ. მაგრამ ვიცი ერთი რამ, რომ ეს პრესკონფერენცია, რომელიც დღეს თამარ ჩუგოშვილმა ჩაატარა, დღეს პირველად ვინატრე რომ ყოფილიყავი ჟურნალისტი ან ოპერატორი, რომელსაც მაქვს წვდომა იმ ვიდეო მასალებზე და არქივებზე, რომელიც თქვენს ტელევიზიებში არსებობს. იმიტომ რომ ეს პრესკონფერენცია ერთ-ერთში იყო გამეორება იმისი, რასაც 2011 და 12 წლებში ქართული ოცნების შესახებ ატარებდა ხოლმე ჩიორა თაქთაქიშვილი ნაციონალური მოძრაობის ოფისში. როდესაც პერიოდულად ამბობდა, რომ ჩვენ სადღაცა შეჭრავს გეგმავდით, რაღაცის დარბევას გეგმავდით, მოკლედ დესტრუქციულ ძალა ვიყავით და ესკეთებოდა, იმიტომ რომ არჩევნების მერე ყველა უნდა დავეპატიმრებინეთ. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არ ვიცი რას გეგმავს ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ მე ვიცი ის, რაზეც დღეს ბატონმა ბიძინა მიხუმრა. ქართაშორის მიშა სააკაშვილი ხუმრობდა ხოლმე ამაზე, რომ პროცედურული დემოკრატია ხუმრობა ეგონა იმასაც და დღეს მანაც იხუმრა ზუსტად ისევე, როგორც თავის დროზე სააკაშვილმა, რომ ქვეყანა სახელმწიფო, რომელსაც აქვს შესაბამისი სტრუქტურები, უშრები, სამსახურები, შინაგან საქმეთა სამინისტრო, გამოძიების ორგანოები, აქვს უწყებები, რომელიც პირდაპირ პასუხისმგებელი არიან საზოგადოების უსაფრთხოების უზრუნველყოფაზე, დანაშაულის პრევენციაზე. ესეთი ამბები არსებობს სახელმწიფოს მართვაში, იმიტომ მიხდის ხელფას პოლიციისთვის ქვეყანა, რომ დანაშაულის პრევენცია მოხდეს და ვაკე არ იქცეს განგსტერულ უბნად, არ იყოს ცოცხალი 40 წლების ჩიკ
Chicago თბილისში. იმიტომ ვუხდით ჩვენ ხელფას სუსის თანამშრომლებს, რომ ნაციონალურ მომოძრაობამ ან ვინმე სხვა მნიშვნელობა არ აქვს, ვერ გაბედოს ვერანაირი ოფისების დარბევა ან საარჩევნო უბნების დარბევა. Და წინასწარ პრევენციას უნდა ეწეოდეს ხელისუფლება. ხელისუფლება კი არ უნდა ჭორაობდეს პრესკონფერენციებზე, რომ უი გავიგეთ ესეთი რამე ხდება და ხალხო გვიშველეთ. პანიკაში კი არ უნდა აგდებდეს მოსახლეობას, არამედ უნდა მოქმედებდეს და უზრუნველყოფდეს. დიდი მადლობა. საზოგადოებრივ უსაფრთხოებას. თამარჩუ გოშულმა ეს ყველაფერი კარგად იცის, მე მას ვასწავლე თავის დროზე ეს ამბები, ამიტომ ვურჩევდი, რომ გაიხსენოს ძველი გაკვეთილები, ის რასაც ის ემსახურებოდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში და ნუ დაემსგავსება მის წინამორბედებს, რომლებიც ზუსტად აი ესე სახელმწიფოებრივ ობანას თამაშობდნენ, საზოგადოებაში პანიკას თესავდნენ, ნაცვლად იმისა, რომ ფუნქცია განეხორციელებინა. გასაგებია ქავატონ თინა. და საზოგადოებრივ პრაქტიკულად ამოგვეწურა, ამიტომ უნდა დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა ზესტაფონიდან რესპუბლიკური პარტიის სახელით. Საუბრობდა თინა თინხიდაშვილი, თავდაცვის ყოფილი მინისტრი, რესპუბლიკური პარტიის მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატი.